გორის მერიის მიერ დაწესებული ჯილდოს მისაღებად დოკუმენტების წარდგენის ვადა 21 ოქტომბრამდე განხორციელდა იმ სტუდენტებისთვის, რომლებმაც მიმდინარე წელს უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში ჩასარიცხეს ერთიან ეროვნულ გამოცდებში 100%-იანი საგრანტო ქულა მოიპოვეს. უწყება წარმატებული სტუდენტების წახალისებას განათლების ხელშეწყობისა და თანადაფინანსების მუნიციპალური პროგრამის ფარგლებში გეგმავს. დაინტერესებულმა პირებმა გორის მუნიციპალიტეტის მერიაში უნდა წარმოადგინონ განაცხადები ჯილდოს მოთხოვნის თაობაზე, თან უნდა იქონიონ პირადობის მოწმობის სასლი, საბანკო ანგარიშის ნომერი და ასევე ცნობა შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრიდან 100%-იანი სახელმწიფო სასწავლო გრანტის მოპოვების შესახებ. გარდა ამისა, პროგრამაში ჩასართავად აუცილებელია ცნობა საცხოვრებელი ადგილიდან და სკოლიდან, რომ პირი ნამდვილად სწავლობდა რომელიმე საჯარო ან კერძო სკოლაში. Programmes ფარგლებში გათვალისწინებულია სკოლის კურსდამთავრებულების წახალისება, რომლებმაც ერთიან ეროვნულ გამოცდებში მოიპოვეს მაღალი შეფასება, საუბარია 100%-იან საგრანტო ქულაზე. Და აღნიშნული ინიციატივა ეხება სკოლის კურსდამთავრებულების ორ კატეგორიას. Საუბარია გორის მუნიციპალიტეტის კერძო და საჯარო სკოლის კურსდამთავრებულებზე და აგრეთვე იმ კურსდამთავრებულებზე, რომლებიც გორის მუნიციპალიტეტში არიან რეგისტრირებული, მაგრამ სხვაგან მოუწიათ სწავლის გაგრძელება და სხვა მუნიციპალიტეტის ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებები დაამთავრეს. დღეისათვის დაახლოებით 30-მდე განაცხადია შემოსული, დედლაინი 21 ოქტომბრამდე გაგრძელდა, ველოდებით კიდევ განაცხადების შემოსვლას.